საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ საერთაშორისო მისიებში და საბრძოლო მოქმედებებში დაღუპული მებრძოლების მცირეწლოვან შვილებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა და სპეციალურად მათთვის საახალწლო კონცერტი გამართა. საქველმოქმედო ღონისძიება სამინისტროს ორგანიზებით და ქართული ესტრადის წარმომადგენლების მხარდაჭერით ჩატარდა. 150-მდე ბავშვის წინა საახალწლო განწყობის შექმნასა და მათთვის დაუვიწყარი სიურპრიზების მომზადებაზე მათივე გმირი მამების მეგობრებმა იზრუნეს. მინდა ყოველთვის გვახსოვდეს მათი გმირობა და გავამართლოთ ერთადერთ სურვილი მოქვს მათი იმედები. მათ სამშობლოთვის იბრძოლეს, ჩვენი კეთილდღეობისთვის იბრძოლეს.